მოგესალმებით, ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების ციკლს, სალექციო კურსის კლასიკური ესთეტიკური პარადიგმების ფარგლებში. დღეს გახლავთ ჩვენი რიგით მეორე ვიდეო ლექცია და დღეს ჩვენ განვიხილავთ ესთეტიკის როგორც მეცნიერების ძირითად კატეგორიებს და ვიდრე კატეგორიებს შევეხებოდეთ, ჩვენ უნდა მიმოვიხილოთ ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი ესთეტიკისა, რასაც გემოვნება ჰქვია. ესთეტიკის ძირითადი კატეგორიები გახლავთ მშვენიერი, ამაღლებული, ტრაგიკული და კომიკური. ასევე განვიხილავთ ცნებებს, რომელსაც ესთეტიკაში ასევე ძალიან დიდი ადგილი უკავია, ეს არის თამაშის ცნება და ირონიის ცნება. თუმცა პირველ ბლოკში ჩვენ უნდა ვისაუბროთ გემოვნებაზე, როგორც ესთეტიკურ ფენომენზე. გემოვნება, ეს არის უნარი, ეს არის შესაძლებლობა ადამიანისა, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვხედავთ მშვენიერებას, რომლის საშუალებითაც ჩვენ აღვიქვამთ მშვენიერებას. პირველად ის გამოიყენა ტერმინი გემოვნება, ესთეტიკური გემოვნების ჭრილში გამოიყენა ესპანელმა მოაზროვნემ ბალთაზარ გრასიანმა, რომელმაც ტერმინი გემოვნება განსაზღვრა როგორც უნარი, როგორც ერთ-ერთი საშუალება ადამიანური შემეცნებისა, რომელიც ორიენტირებული არის მშვენიერების აღქმაზე. მე-18 საუკუნის ფრანგმა მოაზროვნემ, განმანათლებელმა ვოლტერმა გემოვნება თავის ფილოსოფიურ ლექსიკონში განმარტა შემდეგნაირად: გემოვნება წამიერად, მყისიერად განსაზღვრავს მშვენიერებას. მას ესმის და ხედავს მშვენიერსაგანს და ასევე ეს არის უნარი, რომლის საშუალებითაც ადამიანი მშვენიერი საგნის აღქმისას განიცდის ესთეტიკურ სიამოვნებას. მაშასე, ბალთაზარისაგან განსხვავებით, ვოლტერმა უკვე შემოიტანა ერთი უმნიშვნელოვანესი ასპექტი გემოვნების ცნებაში, რომელიც განისაზღვრება ესთეტიკური სიამოვნების განცდით. ამავე საუკუნის მოაზროვნეები, განმანათლებლები ძალიან დიდ ყურადღებას უთმობენ ესთეტიკურ გემოვნებას და ეს მოაზროვნეები არიან ჰატჩესონი, შეპცფერი, იუმი, ბერკი. იუმი წერს კიდევაც ნაშრომს გემოვნების შესახებ, რომელიც 1729-1740 წლებში გამოიცა და რომელშიც იუმი წერს, რომ გემოვნება ეს არის უნარი, ერთმანეთისაგან განვასხვავოთ მშვენიერი და უგვანი. იუმის მიხედვით, გემოვნება როგორც უნარი მშვენიერსა და უგვანს განასხვავებს როგორც ხელოვნების ნაწარმოებში, ასევე ბუნებაში, ანუ არსებულ რეალობაში. იუმის მიხედვით, მშვენიერება როგორც თვისება არ არსებობს თავად საგნებში. ის არის ადამიანის გონებაში, რომელიც მიმართული არის ამ საგნის აღქმისაკენ, ამ საგნის ჭურეტისაკენ. ამიტომ თითოეული ადამიანის გონება თავისებურად აღიქვამს საგანს, თავისებურად აღიქვამს საგნის მშვენიერებას. შესაბამისად, ერთმა ადამიანმა შეიძლება მშვენიერება სულაც არ დაინახოს იქ, სადაც ამას მეორე ადამიანი ხედავს. ამიტომ იუმი ამბობს, რომ ყველა ადამიანმა საკუთარი შეხედულებები საგნის შესახებ, საგნის მშვენიერებისა თუ უგვანობის შესახებ თავისთვის უნდა შეინახოს და სხვას არ უნდა მოახვიოს თავს. თუმცა აქ ისმის კითხვა, თუ არ იქნება ვინმეს შეხედულება თავს მოხვეული, თუ არ იქნება ვინმეს შეხედულება გათვალისწინებული, მაშინ როგორ ყალიბდება გემოვნება, როგორ იქცევა ის სრულყოფილ ნორმად, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია საგანი შევაფასოთ როგორც მშვენიერი ან როგორც უგვანი. თუ ის უბრალოდ ერთ რაღაც უნარი არის ადამიანის გონებისა, რომელიც მყისიერად და წამიერად
ხორციელდება და რომელიც ხორციელდება როგორც მშვენიერების აღქმა. Იუმის მიხედვით მხოლოდ დიდად განსწავლულ ადამიანს, დიდად გონიერ ადამიანს, რომელსაც აქვს ნატიფი გრძნობები უკვე ხელოვნებასთან და ბუნებასთან მიმართებაში ჩამოყალიბებული, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება და რომელსაც შეუძლია ყოველგვარი წინაპირობის გარეშე იმსჯელოს საგნებზე, მხოლოდ ასეთ ადამიანს შეუძლია, მხოლოდ ასეთი ადამიანი შეიძლება ჩვენ ვცნოთო როგორც კრიტიკოსი და მხოლოდ ასეთ ადამიანს შეუძლია თქვას საგნების შესახებ ჭეშმარიტება, ანუ საგნების მშვენიერების შესახებ ჭეშმარიტება. მოკლედ, იუმის მიხედვით, განსწავლულ ადამიანებს, რომლებიც ძალიან დიდ გამოცდილებას ფლობენ, შეუძლიათ ჩამოაყალიბონ სხვების ესთეტიკური გემოვნება. Herderis მიხედვით ადამიანს გემოვნების უნარი თანდაყოლილი აქვს. ამიტომ არსებობს სხვადასხვა ერების, სხვადასხვა კულტურების, ასე ვთქვათ, გემოვნების ჩარჩოები, რომლებიც ერთმანეთისაგან ძალიან განსხვავებული არის. აი ამ გემოვნებაზე ჰერდერის მიხედვით ძალიან დიდ გავლენას ახდენს კლიმატური პირობები, ძალიან დიდ გავლენას ახდენს ისტორია, ძალიან დიდ გავლენას ახდენს თვითონ ერის ძირითადი ხასიათის ნიშნები, პიროვნული ნიშნები. თუმცა ჰერდერის მიხედვით არსებობს რაღაც ერთგვარი საზოგადო და საყოველთაო ჩარჩო გემოვნებისა, რომელიც ყველა კულტურასა და ყველა ხალხს მიეწერება. ანუ ეს არის ერთი საყოველთაო ჩარჩო გემოვნებისა, რომლის მიხედვითაც ადამიანები განსაზღვრავენ მშვენიერებას საგნებში, მშვენიერებას ნებაში და მშვენიერებას ხელობაში. გერმანელი ფილოსოფოსი იმანუელ კანტი ჟელობის უნარის კრიტიკაში, რომელსაც ჩვენ უკვე უშუალოდ კანტის ლექციებისას დაცრულებით შევეხებით, წერს, რომ ესთეტიკა, ეს არის მეცნიერება, რომელიც მსჯელობს გემოვნების შესახებ. ის გემოვნებას განსაზღვრავს ძალზედ მოკლედ და ლაკონურად, რომ ეს არის შესაძლებლობა იმსჯელო მშვენიერების შესახებ. კანტის მიხედვით, როდესაც მსჯელობ საგნის მშვენიერების შესახებ, ამ დროს არ გონებას კი არ ეყრნობი, არამედ ეყრნობი სიამოვნება უსიამოვნების განცდას. ამიტომ გემოვნების შესახებ მსჯელობა შემეცნებითი არ არის. ის არის ესთეტიკური ხასიათის და მისი გამსაზღვრელი არის სუბიექტი, ბუნება, ზოგადად სუბიექტი. კანტის მიხედვით გემოვნება, ეს არის საშუალება იმსჯელო საგნის მშვენიერებაზე სიამოვნებისა და უსიამოვნების საფუძვლიდან გამომდინარე. ასეთი მსჯელობა საგნის შესახებ, რომელიც სიამოვნებისა და უსიამოვნების საფუძველზე მიმდინარეობს, კანტის მიხედვით თავისუფალი არის ყოველგვარი ინტერესისაგან. კანტთან გემოვნების შესახებ მსჯელობა და ესთეტიკური მსჯელობა შეიძლება სინონიმებად განსაზღვროთ. მის მიხედვით გემოვნების საფუძველს წარმოადგენს ჰარმონია, რომელიც ხორციელდება სულიერ ძალთა თამაში. ამიტომ არ არსებობს გემოვნების ობიექტური წესები, რომელიც შეიძლებოდა გონებაში დაფიქსირებულიყო. ეს არის ძალიან მოკლედ და გემოვნების შესახებ
საკითხის განხილვა. Ჩვენ ყოველი საკითხის განხილვისას, რა თქმა უნდა, ვეყნობით გემოვნების ცნებას. Ახლა კი უნდა განვიხილოთ უმნიშვნელოვანესი კატეგორიები. Მეორე ბლოკში ჩვენ განვიხილავთ მშვენიერების კატეგორიას.